არქიმანდრიტი ქერუბიმი საუბრები მონაზვნებთან. მონაზვნური კანონი, იესოს ლოცვა. მონაზვნური კანონი არის განსაზღვრული ფორმა და რაოდენობა ლოცვებისა, რომლებიც აუცილებლად ყოველდღიურად და ასევე განსაზღვრული მეთოდით უნდა შესრულდეს. თავდაპირველად მონაზვნები თავიანთ კანონში ლოცულობდნენ ფსალმუნებს, პირად ლოცვებსა და ეკლესიის მიერ დადგენილ სხვა ლოცვებს. თითოეულ მონასტერს ლოცვის პირადი განაწესი ჰქონდა, ამიტომ მათ შორის არ არსებობდა ერთგვაროვნება. როგორც ჩანს დროთა განმავლობაში, ლოცვითი კანონი ცხებულობდა თავისებურ მუდმივ ფორმას, ერთგვარ სტაბილურ სახეს, თუმცა ადგილობრივი განსხვავებები კვლავ რჩებოდა. მოგვიანებით შემოვიდა იესოს ლოცვა: უფალო იესო ქრისტე, შემიწყალე მეცოდვილი, და მალევე დაინერგა ყველა სამონასტრო კრებულში. მონაზვნობის დიდმა მოძღვრებმა, რომლებიც მრავალრიცხოვან სამონასტრო კრებულებს წინამძღვრობდნენ, დააწესეს იესოს ლოცვა, როგორც მონაზვნური ცხოვრების უპირველესი სულიერი საქმე. მიუხედავად იმისა, რომ მონაზვნები მას წარმოთქვამდნენ მთელი დღის განმავლობაში, მორჩილებაზე, ხელსაქმისას თუ გზაში, სავალდებულო კანონად დაუწესდათ ამ ლოცვის აღსრულება თავიანთ სენაკებში გამთენიისას, ვიდრე ცისკრის მსახურებაზე წავიდოდნენ. ასე დადგინდა ის მშვენიერება, რომელსაც კანონი უფალო იესო ქრისტე ანიჭებს მონაზვნურ ცხოვრებას. მონაზონი იესოს ლოცვის ამ ნადიმის შემდეგ სულიერი სიმთვრალის მდგომარეობაში მყოფი მიდიოდა ეკლესიაში ღვთის თანამყოფობის უხვი განცდით. მონაზვნურ გარდამოცემაში კანონმა მრავალი სახე მიიღო, როგორც იესოს ლოცვის რაოდენობასთან, ასევე მისი აღსრულების წესთან დაკავშირებით. ერთხანს დაწესდა, რომ კანონში უნდა შესრულებულიყო 33 ასეულის კვნილი პირჯვრის გადაწერით, რაც სიმბოლურად უფლის ხორციელ ასაკს გამოხატავს. შემდეგ 12 ასეულის კვნილი 120 დიდი მეტანიით დიცქემოსანი მონაზვნისთვის, ხოლო 6 კვნილი 60 მეტანიით ცირესქემოსანი მონაზვნისთვის. საბოლოოდ, თუმცა თითოეულ მონასტერს საკუთარი განაწესი აქვს, სკვნილისა და მეტანიების რაოდენობას თითოეული მონაზვნისთვის, შესაბამისად მისი სულიერი და ფიზიკური მდგომარეობისა ადგენს ბერი. კანონის შესრულებისას მონაზონი უნდა იდგეს ფეხზე ან მუხმოყრილი, სკვნილი აიღოს და დაიწყოს: სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმიდისათა, ამინ. უფალო იესო ქრისტე, ძეოღვთისაო, შემიწყალე მე. სკვნილის თითოეულ კვანძზე ვიწერთ პირჯვარს. ესაა კლასიკური სახე, თუმცა არსებობს სახესხვაობებიც. თუ პირჯვრის გადაწერით ხელი დაგეღლება, შეგიძლია მცირე ხნით შეწყვიტო და შემდეგ კვლავ განაგრძო. რაც შეეხება დროს, ჯანმრთელმა კაცმა 12 ასეულის კვნილი და 120 მეტანია შეიძლება შეასრულოს ერთ საათში. შაბათ საღამოს კვირადილით და ბრწყინვალე შვიდეულში მეტანიები არ სრულდება. თითოეულის კვნილის დასრულებისას ვამბობთ: დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე, ამინ, და ვაგრძელებთ შემდეგს. იესოს ლოცვის მრავალჯერადი გამეორებით მონაზონი ეძებს ერთ ლოცვას, რომელიც მას ლმობიერებით აღავსებს და როგორც კი იპოვის წყვეტს ბაგეებით წარმოთქმას, რადგან ლოცვამ უკვე მის გონებასა და გულში შეაღწია. როცა ადამიანი იესოს ლოცვის დაუცხრომელი გამეორებით
ღვთის თანამყოფობის განცდის საზომს მიაღწევს, მაშინ ავიწყდება გაწეული შრომა და მცდელობა. იესოს ლოცვის სიტყვები თავის თავში მოიცავს ერთგვარ უკიდეგანობას. იესო ქრისტე, რამდენადაც იგემებ ამ სახელის სიტკბოს, იმდენად გწადია და რამდენადაც გწადია, იმდენად იგემებ. რამდენადაც განიცდი ამას, იმდენად ტკბები და ღვთის თანამყოფობას გრძნობ. ლოცვის დროს ჩვენ ლოცვის სიტყვების მნიშვნელობა უნდა განვიცადოთ. განვიცადოთ ქრისტეს ყოვლა ძლიერება, სიდიადე, სიყვარული და წყალობა და მდაბლად შევთხოვოთ განკურნოს ჩვენი დაცემული მდგომარეობა. როცა თანმიმდევრულად ვასრულებთ ჩვენს კანონს, გარდა იმისა, რომ ლოცვისგან არსებით სარგებელს ვღებულობთ, საკუთარ თავს კანონებისა და დადგენილებების მიმართ დამორჩილებას ვასწავლით. მახსოვს წმინდა მთაზე მათ, ვინც რაიმე საჭიროების გამო ერში გადიოდა, ეუბნებოდნენ: ყურადღებით იყავი, იქ სადაც წახვალ, ხორცს ნუ შეჭამ და პირად კანონს ნუ ჩააგდებ. თუ ვინმეს უგუნებოდ მყოფს დაინახავდნენ, ეკითხებოდნენ: დღეს კანონი შეასრულე? მხოლოდ ის წრთნაც კი, რომელსაც ადამიანი ლოცვითი კანონის დაცვით აღასრულებს, მნიშვნელოვანი სულიერი სარგებელია. თუ მონაზონი რამდენიმე მონაზნურ წესს დაარღვევს, საერო ცხოვრების წესზე გადადის. სამწუხაროდ, ამიტომაც ხვდებით მწყობრიდან გამოსული მონაზნების ფენომენს. მათგან ვერ იგრძნო მონაზნური ცხოვრების სურნელს. საჭიროების შემთხვევაში უმჯობესია მონაზონმა მსახურება გააცდინოს, ვიდრე პირადი კანონი. ერთ-ერთი მიზეზი, რაც ჩვენს პირად კანონს მზაკვრულად უთხრის ძირს, არის გადადება. მეორე დღისთვის კანონის გადადებით ადამიანი ეჩვევა დათმობას, იძენს დამყოლ სინდის და უმნიშვნელო სირთულის შემთხვევაშიც კი ამბობს: დღეს არ შემიძლია კანონის შესრულება, მაგრამ არა უშავს, ხვალ შევასრულებ. შემდეგ ხვალ ხდება ზეგ, ხოლო ზეგ არასდროს. ადამიანს თავისი ბუნებით უმოქმედობისა და ცონარებისკენ აქვს მიდრეკილება. დაევიღვაწოთ და შევინარჩუნოთ, თუნდაც ძალდატანებით, საკუთარი თავი მონაზნური ცხოვრების გალავანში. წმინდა იოანე სინელი კიბეში ამბობს: მონაზნობა არს იძულებაი ბუნებისა სამარადისო. მონაზონთა გარკვეული ნაწილი პირად კანონს ღვთის წინაშე ვალად მიიჩნევს და იმის შიშით, რომ ოდესმე კანონი არ გამოტოვოს, აკეთებს დანაზოგს. ანუ ისინი კეთილშობილურად ფიქრობენ: ახლა როცა შესაძლებლობა მაქვს, მოდი ზედმეტ სკნილს შევასრულებ, რათა ავანაზღაურო ის ლოცვები, რომლებსაც ავადმყოფობის დროს ვერ შევასრულებ. ღვთის თვალში ეს ბავშვური მიამიტობა ერთგვარი უბრალოებაა, მაგრამ შეეწევა კანონის დაცვას. მრავალ მონაზონს გარდა პირადი კანონისა, წესად აქვს იესოს ლოცვის ყველგან წარმოთქმა: სენაკში, მორჩილებაზე, ტაძარში, გზაში და ძილშიც კი. ამრიგად თითოეული მონასტერი, სკიტი, კელია, სადაყუდებულო არის ლოცვის ერთგვარი საუნჯე. მთელი მონაზნური ცხოვრება შეიძლება დახასიათდეს, როგორც ლოცვითი ცხოვრება. ასევე იესოს ლოცვა თავისთავად არ არის დამაზღვეველი დაცემისგან. დაცემას დიდი დრო არ სჭირდება. შესაძლოა შუა დღისას ღმერთის სიახლოვეს იმყოფებოდე, საღამოს კი ეშმაკთან. არავინაა დაზღვეული, მხოლოდ უფალი იყო უცოდველი და დაუცემელი. ლოცვა თავისთავად, თუ ის სიმდაბლით არ აღესრულება, ვერ იხსნის ადამიანს და საფრთხისგან ვერ დაიცავს. როგორ უნდა მოვიხვეჭოთ საწადელი სიმდაბლე? უნდა განვავითაროთ მოწაფეობის სულისკვეთება,
და ჩვენი სულიდან აღმოფხრათ თვითკმაყოფილების განცდა. საფუძველი, რომელზედაც ჩვენი სულიერი ნაგებობა უნდა დაშენდეს, არის საკუთარი უძლურებისა და ცოდვილობის განცდა. გარდა სიმდაბლისა, სხვა უსაფრთხოება არ არსებობს. ნაკლები საფრთხე ემუქრება მეძავს, რომელსაც სიმდაბლე გააჩნია, ვიდრე ქალწულსა და უბიწო, მაგრამ ქედმაღალ ადამიანს. იმ წუთიდან, როცა თვითკმაყოფილების განცდა დაგვეუფლება და დავუჯერებთ ჩვენს გულისიტყვას, რომელიც ჩაგჩურჩულებს, შეგიძლია მარტოც გახვიდე ფონს, არ გჭირდება სხვისი დახმარება. ეშმაკი ჩვენი ფეხსაცმლის ძირზე საპონს აცხებს და ნიშნის მოგებით ამბობს: ეს კაცი ისეთ თავდაღმართში დაგორდება, ვერც კი გააცნობიერებს სად იმყოფება. როცა თვითკმაყოფილებას მივეცემით, უფალიც ნელ-ნელა ხელს აიღებს ჩვენზე. დიდ შეწევნას მივიღებთ, თუ კი ჩვენს ცხოვრებაში ლოცვასთან ერთად მოწაფეობის სულსაც განვავითარებთ. პავლე და ტიმოთე მოციქულების ურთიერთობებში შეინიშნება როგორც მოძღვრის, ისე მოწაფის მახასიათებელი ნიშნები. ტიმოთეს მიმართ თავის ორ ეპისტოლეში პავლე მოციქული თავის მოწაფეს იმას კი არეუბნება: ესა და ეს საკითხი მოაგვარე როგორც ქსურსო, არამედ შეაგონებს: ამა და ამას ასე გააკეთებ. ამგვარად განსწავლის მას მორჩილებასა და სიმდაბლეში, ამავდროულად იცავს მას თვითკმაყოფილების საფრთხისგან. ყველა წმინდანი სულიერ უსაფრთხოებაში ცხოვრობდა, რადგან ავითარებდნენ მოწაფეობის სულს. წმინდა ათანასე დიდი ალექსანდრიის პატრიარქი იყო და უდაბნოში მიდიოდა რჩევისთვის წმინდა ანტონი დიდთან. იგი მიდიოდა უდაბნოში არა როგორც პატრიარქი, არამედ როგორც მოწაფე. ასე უნდა მოვიქცეთ ჩვენც: ყოველი მომდევნო ბერი პირველს დაემოწაფება და ასე თითოეული დაემოწაფება წინას. ჩვენი ცხონების საკითხი არის ხელოვნებათა ხელოვნება და მეცნიერებათა მეცნიერება. მონაზონთაგან, ვინც დაკარგა მოწაფეობის სული, დაიღუპა. შეიძლება შენ თქვა: მონაზონი როდემდე უნდა იყოს მოწაფე? ამაზე მე გიპასუხებ: გარდაცვალებამდე. ეს გადაჭარბებულად არ მოგეჩვენოს. ცხონების სხვა გზა გვაქვს ჩვენ მონაზნებს და სხვა ერისკაცებს. ნურაზდროს მიედობი საკუთარ თავს, თუნდაც ღმერთმა რაიმე ნიჭით პატივი დაგდოს, მაგალითად სამღვდელო ხარისხით, რადგან ასეთ შემთხვევაში შენი წირვებით სხვებს კი აცხოვნებ, მაგრამ შენ თვითონ ეგოიზმის გამო დაიღუპები. შესაძლოა ღმერთმა შენით თავისი საქმე აღასრულოს და ადამიანები ცხონდნენ, მაგრამ შენ დაიღუპები. დაცემები მყისიერად არ ხდება. ჯერ ადამიანი თვითკმაყოფილებას გრძნობს, შემდეგ საკუთარ გულისიტყვას მიენდობა და სხვისი მოსმენა არ სურს. ეს პრაქტიკულ საკითხებშიც შეინიშნება. მაგალითად, შეიძლება მებაღე ბაღთან დაკავშირებულ რომელიმე საკითხში საკუთარ ცოდნასა და გამოცდილებას უფრო მიენდოს, ვიდრე ბერის განსხვავებულ მოსაზრებას. ასეთ შემთხვევაში მებაღე მართალიც რომ იყოს, მისთვის არ იქნება სასარგებლო ბერის მიმართ ურჩობა გამოიჩინოს. თუნდაც ბერის მოსაზრებამ მატერიალური ზარალი გამოიწვიოს, მორჩილის სულიერი სარგებელი მატერიალურზე ბევრად მეტი იქნება. ყურადღებით ვიყოთ საკუთარი თავის მიმართ წვრილმანებშიც კი. მონაზნური ცხოვრება ბაგირზე სიარულს გავს და შეიძლება მახეში გავებათ როგორც მარცხნიდან, ისე მარჯვნიდან. ჩვენი ცხონება, ქრისტესთან ჩვენი მსგავსება. ვისაც ცხონებას წადია, მისთვის ყველაზე უსაფრთხო გზა სიმდაბლეა. იმისათვის, რომ უფალს ჩვენთვის სიმდაბლის გზა ეჩვენებინა,
ყველაზე დიდი შეურაცხყოფა გადაიტანა. დაითმინა დაცინვა, დამცირება, გაშოლტვა და დამამცირებელი ჯვარცმა. თანაც ჯვარზე შიშველი გააკრეს, ეს კი ყველაზე დიდი დამცირება იყო ადამიანისთვის. ჩვენი ცხონების გზა არის ქრისტეს ცხოვრების მიბაძვა. წმინდა პეტრე მოციქული ამბობს: ქრისტე მანცა ივნო ჩვენთვის, რაითა შეუდგეთ კვალთა მისთა. თუ ჩვენი ცხოვრება არ მიემსგავსება გოლგოთისკენ ქრისტეს სავალ ცხოვრებას, არც მისი აღდგომის შემდგომი ცხოვრების მსგავსი იქნება იგი. შექება, კომფორტი და დროსტარება უფლის მიერ ცხოვრებას განგვაშორებს. გაიხსენეთ, რას ვკითხულობთ დიდმარხვის საკითხავებში ებრაელთა შესახებ: განძღა, განსუქნა, განსხვა, განიშვა, დაუტევა ღმერთი შემოქმედი თვისი. იგივე გვემართება ჩვენც, როცა ცბიერად მოვიკიცხებით ხორციელ განცხრომათაგან და ვკარგავთ სამოღვაწეო აზროვნებას. როგორ ყალბად ვატარებთ ჩვენს ქრისტიანულ ცხოვრებას განსაკუთრებით ჩვენ მონაზვნები. ჩვენი ქცევა, ჩვენი შეხედულებები და მიდგომები დიამეტრალურად საპირისპიროა ქრისტეს ცხოვრებისა. ვინაიდან მონაზნურ სარბიელზე ვმოღვაწეობთ, დაემიმართოთ მთელი ჩვენი ძალისხმევა და ყველა ჩვენი სურვილი ერთი მიზნისკენ, ქრისტესთან მსგავსებისკენ. ხოლო რასაც ვერ მივაღწევთ, რა დანაკლისიც აღმოგვაჩნდება ცხოვრების ბოლოს, ამას უფალი შეავსებს და თავის მამასთან გამართლებულებს წარგვადგენს. შეგმოსავს საკუთარი სამოსით და იტყვის: ესეც ჩემ მიერ არის ცხონებული. მთავარია მთელი ჩვენი შინაგანი მისწრაფება მიმართული იყოს ზემო აღნიშნული მიზნისკენ. ესაა უფლის განზრახვა, რომელიც წმინდა მამებმა გამოთქვეს სულიწმიდის შთაგონებით. აღნიშნულ ჭეშმარიტებას ერთობ ხატოვნად გამოთქვამს მოციქული პავლე, როცა ნათლობის საიდუმლოს შესახებ საუბრობს: რაოდენთა ქრისტეს მიმართ ნათელიღეთ, ქრისტე შეიმოსეთ. სამოთხეში მხოლოდ ისინი შევლენ, ვინც ქრისტეს სამოსით იქნება შემოსილი. უფალს შეეძლო მოსულიყო და ყველასთვის მიეტევებინა, ენდომებოდათ ეს თუ არა, მაგრამ უფალი ამას არაკეთებს. იგი პატივსცემს ადამიანისთვის ბოძებულ თავისუფლებას და ანიჭებს თავის მადლს იმათ, ვინც ამას კეთილი არჩევანით იწყნარებს. ღვთის მადლით მონაზვნები გავხდით, გადავდგით პირველი ნაბიჯი და ვთქვით: უფალო, ყველაფერს შენ გიბოძებ, მოგიწვნი ჩემს სიყვარულსა და გულისწადილს, რათა შენიანი გავხდე. მაგრამ ამ საწყისიდან, ვიდრე ჩვენი ცხონების საქმე, ჩვენი მთავარი საზრუნავი და უწყვეტი საფიქრალი გახდება დიდი მანძილია. ჩვენ ძირითადად ყურადღება უნდა მივაპყროთ იმას, რომ მოვაგვაროთ ჩვენი ცხოვრების უარყოფითი მხარე, ანუ თავი დავიცვათ ცოდვისგან, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. ასევე უნდა ვიზრუნოთ ჩვენი სულიერი ნაგებობის ასაშენებლად, გავიღოთ ნებისმიერი საჭირო საფასური, რომ უფალს მივემსგავსოთ. რამდენად ფასეულია მონაზვნად აღკვეცის დროს დადებული აღთქმები. მათი ფასი დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად ვიცავთ ამ აღთქმებს. ჩვენ ღმერთთან შეთანხმებას მოვაწერეთ ხელი, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ნებაყოფლობით მოვაწერეთ ხელი, ამ ხელშეკრულების პირობებს არ ვიცავთ. დაკავებულნი ვართ მეორე ხარისხოვანი საკითხებით და არა იმ მიზნით, რისთვისაც დავიწყეთ. სამწუხაროდ ჩვენში შემოიჭრა მონაზვნური ცხოვრებისთვის უცხო ელემენტები. ამრიგად ღმერთთან ხელშეკრულების დადებით კმაყოფილნი კი ვრჩებით, მაგრამ ცხოვრობთ იმათ მსგავსად, ვისაც ეს ხელშეკრულება არ დაუდვია. ჩვენ ყველანი მოწოდებულნი ვართ გავხდეთ ქრისტეს სახენი. ამის მიღწევის მრავალი გზა არსებობს: უფლის ცხოვრების შემეცნება,
ლოცვა, განსაკუთრებით კი იესოს ლოცვა. საიდუმლოებები, წმინდა წერილისა და მამათა ნაშრომების შემეცნება. ყოველივე ეს ქმნის შესაბამის გარემოს, რათა ვიღვაწოთ და გავხდეთ ქრისტეს სახენი. არც თუ იშვიათად ხედავ ღვთისთვის შეწირულ ადამიანს და მისი ნაკლოვანებების შემხედვარე სიცილი უფრო სწორად ტირილი გინდება, საერთოდ არ გავს ღვთისთვის შეწირულ ადამიანს. ერთხელ ეტყვი წაგიყრუებს, მეორე ეტყვი ისევ წაგიყრუებს. მერე შენთვის ფიქრობ, რა ეშველება ამ ადამიანს, როგორ დაასრულებს. ზოგჯერ მოძღვარი სავალალო მდგომარეობაში აღმოჩნდება, ყოყმანობს მორჩილს რაიმე უთხრას, რაიმე შენიშვნა მისცეს, ვუთხრა თუ არ ვუთხრა, ამბობს თავისთვის, მიიღებს თუ წინააღმდეგობას გამიწევს. თუ ვეტყვი, იქნებ უარესი გახდეს. ამ სირთულის დროს, რომლის წინაშეც მორჩილის უბადრუკობის გამო უწევს დგომა, აღარ იცის რა იღონოს. თანაც ფიქრობს, რომ ამ მონაზონმა ქრისტესთვის ხელშეკრულებას მოაწერა ხელი, პირობა დადო, რომ ყველაფერში მას მიბაძავდა, ყველაფერს დაითმენდა, თუ კი მასაც ისე უგულებელ ყოფდნენ და მიწასთან გაასწორებდნენ, როგორც ქრისტეს დასცინოდნენ და სცემდნენ. სწამდა, რომ სიხარულით შეუდგებოდა განსაცდელთა გზას, როგორც ქრისტე. ჩემი ნეტარხსენებული ბერი ამბობდა, ბერი ამ ცხოვრებაშივე გრძნობს თავისი მორჩილის ცხონებას. ქრისტესთან ჩვენი მსგავსება, ჩვენი ყოველდღიური მისწრაფება და ჩვენი მთავარი მიზანი უნდა იყოს. სირთულეების გამო საჭე არ უნდა მივმართოთ სხვა მიმართულებით. პატერიკებში ვკითხულობთ, რომ ერთი მონაზონი მრავალი წლის განმავლობაში ყოველდღიურად გადიოდა ერში და სწოდავდა. შემდეგ თავის სენაკში ბრუნდებოდა, უფლის ხატის წინ დგებოდა და შენდობას სთხოვდა, უფალიც პატიობდა. ეშმაკმა ვეღარ აიტანა უფლის სულგრძელება და ჰკითხა, რატომ იწყნარებ მას, ის ხომ ჩემი მონაა. მაშინ უფალმა მიუგო, რატომ არ უნდა შევიწყნარო, როცა ჩემთან მოდის? აკი შენ ძღებულობ მას, როცა შენთან მოდის. განუწყვეტლივ გამოვიკვლიოთ საკუთარი თავი, როგორ ვცხოვრობ, რასაც ახლა ვფიქრობ, რასაც ახლა ვაკეთებ, ჩემს მონაზნურ ცხოვრებას ხომ არ ამრუდებს? საჭიროა ყველანი ქრისტეს სახენი გავხდეთ. საკუთარ თავს უნდა ვუთხრათ. იცი უფალმა რისთვის მოგიწოდა, უნდა გახდე ერთი პატარა ქრისტე. იგი არის პირმშო, ჩვენ კი მისი ძმები ვართ. ამას მძლავრად განიცდიდა წმინდა პავლე მოციქული და ყველა მოსაგრე მამა. როცა შეუქმნელ ნათელს ჭვრეტდნენ, როგორი თვალები ექნებოდათ? ისინი პატარა ღმერთები იყვნენ. როცა წმინდანების მიერ აღსრულებულ სასწაულებს ვხედავთ, უნდა ვიცოდეთ, რომ უფლის ღვთაებასთან თანამოქმედებენ. გახდნენ ღვთაებრივი ბუნების თანაზიარნი. ჩვენ ძალიან ჩამოვრჩებით მჭვრეტელობითი განვითარების კუთხით და ალბათ ამ დეფიციტის გამო გარკვეულ წინააღმდეგობას ვავლენთ მონაზნური ცხოვრების ამ დიადი მხარის მიმართ. ასე ვარღვევთ პირობებს ჩვენ მიერ ხელმოწერილი სულიერი ხელშეკრულებისას, რომელიც ეხება როგორც ჭვრეტას, ისე საქმეს. ამ არათანმიმდევრულობის გამო ჩვენს ცხოვრებაში საშინელი წინააღმდეგობები იჩენს თავს.